ბატონო ბესკი. ქალბატონმა აი თქვენ უნდა გითხოთ სასამართლოზე, მაგრამ პირველ რიგში მე თქვენ იმიტომ მოგიწვით, რომ თქვენ შულზე გითხრათ რამდენიმე სიტყვა. თქვენ შული არ დაკავებული მეოთხე თვეა. თქვენ გაჩნიათ, რომ ეს არის ძალიან ისეთი უსამართლო ამბავი და თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ სასამართლო პროცესი როგორ მიმდინარეობს და რას ერჩიან ამ თქვენ შულს და რა თავგადასავალია ამ თქვენ შულთან დაკავშირებით და სასამართლოს ვიცაუბროთ რა. კი ბატონო, დიდი მადლობა რომ მომეცით საშუალება და მადლებ ალეკო საშუალებას არამხოლოდ ზოგადად ვისაუბრო ამ თემაზე, რისი კომპეტენციაც მე რასაკვირველია ვერ მექნება იმ ხარისხში, რა ხარისხში ჩემ გარშემო ხდომ არიან, რადგანაც მე მგონი მხოლოდ მე ვარ, არა იურისტი აქ და არა მაქვს იმის ილუზია, რომ მე შეიძლება რაღაცა ისეთი თქვა. გარდა ზოგადი დებულებებისა, რომ რასაკვირველია სასამართლო რეფორმა უნდა გაგრძელდეს, რასაკვირველია სასამართლო უნდა მისი გამჭვირვალობა და ტრანსპარენტულობა და ნებისმიერი პოლიტიკური ძალისგან გამოუკიდებლობა არის ერთნიშნად მისაღები და მისასალმებელი. ამას ვერც ერთი პოლიტიკური თუ არაპოლიტიკური მხარე არ უარყოფს. მთელი პრობლემა იმაშია, როგორც ყოველთვის, რომ სხვადასხვა ხედვა აქვს სხვადასხვა მხარეს, თორე ასეთ დეკლარატიულ და დებულებით იმაზე არავინ არ დავობს. რასაკვირველია, უბრალოდ სამწუხაროდ ყოველთვის ადამიანები ზოგადად ისე არიან მოწყობილები, რომ ყველაფრის იმას თავისი ელფერი უნდა დაადგნონ, მიაჩნია აი ეს მხოლოდ ეს გზა არის სწორი და არა სხვა. Ну, ახლა ეს ზოგადი ის იქით იყოს, თუმცა ერთმანეთს დავამატებ და მე უკვე გადავალ მართლა იმაზე, რაც მე შემიძლია არა იურისტ ადამიანმა, რომელმაც საკუთარ უკაცრავად და ტყავზე გამოსცადა ჩვენი მართსაჯულების სიამწვილობანი. ერთსაც დავამობლოთ ეს რა თქვა, არ შეიძლება, იმიტომ რომ რაც არ უნდა პირადი იყოს, მე აფხოთ ჩემი პირადი და არც არ შემოფარგლულა და მე მოგვარ მოქალაქე ამ ქვეყნის და ზოგადად მინდა რომ ყველაფერი იყოს ისე როგორც ოდნავ მაინც მივახლოვოთ რაღაცა ცივილიზებულ, მივახლოვოთ მეტი გავაკეთოთ და მეტი უკეთესობა იყოს ამ ქვეყნებში. ანუ აი ამით დავამთავრებ ზოგად ნაწილს ჩემი საუბრისა. საერთოდ ნებისმიერი კანონი, მე ესეთი ნამდვილად ვიცი ეს და დაწუნებული ვარ თქვენ დამეთანხმებით, რომ ნებისმიერი კანონი რა გინდა რა კარგი კანონიც არ უნდა იყოს, თავისთავად კანონმდებლობა ყოველთვის ადამიანის ხელში გადის. ეს იქნება პროკურორი იქნება თუ მოსამართლე იქნება თუ ადვოკატი იქნება და ამიტომ მე კი უბრალოდ ერთ პატარა მომენტ შემოვიყვან აი ამ ჩემში და რითიც დავამთავრებ, რომ რაც არ უნდა კარგი კანონები დავწერო, თუ საზოგადოება შინაგანად არ გახდება როგორ გითხრათ ისეთ, აი არ გაითავისებს კანონის კანონმორჩილებს საზოგადოება თუ არ იქნება და თვითონ მოქალაქეს შინაგანი სამართლიანობის განცდა უღოთ არამხოლოდ თავის მიმართ, არამედ სხვების მიმართაც თუ არ ექნება, საუკეთესო კანონიც კი აი მე ქალბატონი ლია თანხმობის ნიშნად ვატყობ რომ მეთანხმება და ნამდვილად ესეა. ვერცერთი საუკეთესო კანონი და კანონმდებლობა ვერ დაიცავს საზოგადოებას, თუ საზოგადოება შინაგანად არ მომწიფდა ამ კანონისთვის. ანუ საუბარი იმაზე, რომ ადამიანური ფაქტორი ეგრეთ წოდებული ყოველთვის მუშაობს და ის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, რასაც ჩვენ ვიღებთ, მე ის ნელ-ნელა რო ჩამოდის ხშირად ისეთ სახეცვლილი შეიძლება იყოს საუკეთესო კანონის კი, რომ არაფერი აღარ დარჩის მისგან, ან მისი სხვაგვარად ინტერპრეტირების რაღაცა ველი შეიძლება არსებობდეს და ეს გამოიყენონ. ეხლა ამით დავამთავრებ ამ ზოგად იმას, რაც უნდა მეთქვა როგორც მოქალაქეს და გნებავთ როგორც დედა ვილაპარაკებ, მაგრამ მაინც ვერ ვისაუბრებ ხოლმე როგორც დედა, იმიტომ რომ აქ არის აბსოლუტურად გადაჯაჭვული ორი მომენტი. დავიწყოთ იქიდან, რომ ალეკო ეხლა იქამდე სანამ სიტყვას მომცემდი, შენ თქვი რომ როგორც თქვენ თვლითო, საბედნიერო თუ სამწუხაროდ მე არ ვთვლი მხოლოდ ამას. ამას თვლის ძალიან ბევრი ადამიანი, რომ უამრავი უხეში, ძალიან უხეში დარღვევა არის ცოტნე საქმეში და ძალიან ბევრი თვლის ასევე, რომ საერთოდ არ იკვეთება ცოტნეს დანაშაული იმ მასალების მიხედვით, რაც აქვს და სხვა არ გააჩნიათ. ანუ პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ პროკურატურა წავიდა მტკიცებულებათა ფალსიფიკაციის გზით. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ რა თავად დარღვევს. პირველი ცოტნე, როდესაც აიყვანეს, ცოტნეს არანაირი უწყება არ ჩაბარებია,
მოწმის სახით მიყვე ხო არ გუთხრეს მოწმის სახით როცა ადამიანის აყვანა დილის 4 საათზე არ ხდება ალბათ დამეთახმებით და როდესაც იცოდნენ მათ შენივრად რომ ეს არანაირად ეს იყო სიცრუე და არავითარ მოწმე 4 საათზე არ მიყავთ მათ უთხრეს რომ უბრალოდ თითქოს ისინი იყვნენ შენთან იმიტომ ჩემი შვილი ჩემი ვაჟი გახდა თავის მეგობარ სცენარისთან ფილმზე მუშაობდნენ ამთავრებდნენ სცენარს და მეორე დღეს უნდა დაეწყოთ გადაღება ეთქობა საწუხარო ჩემმა შვილმა არ იცოდა მინიმალური რაღაც მაინც თავისი უფლებები იმიტომ რომ აი აშკარად იმათ ეგონათ რომ ეკითხავდა აი ამ უწყებას და არც უკითხავს სხვათა შორის და ამათ უთხრეს რომ ეს მოწმის გაკითხვის უწყებ გამოძახების უწყება თითქოს და დილის 3 საათზე ჩემთან იყვნენ და თითქოს და ჩემთან დატოვეს რაც ის ასე აბსურდი არ ექს ფლება არ აქ დატოვოს ეს ანუ დე ფაქტო აიყვანეს როგორც ბრავდებული დილის 4-ის თანხევარზე გაუფრთხილებლად და დეინო უთხეს რომ მიყავდათ როგორც მოწმე თვითონ ეს ფაქტით არის თავად უკვე ჩვენს კანონმდებლობაში არის მე ცოტა იურისტიც კი გავხდი აი ამ სიხლის სამართალში ამ ყველაფერს მე რაღაცაღაცები მეც გავიგე და არც ისე ცოტა და თვითონ ეს ფაქტი მე ვიცი რომ არსებობს ერთი მოხლი როდესაც დარღვევებია უხეში დარღვევებია თვითონ ადამიანის აყვანის მომენტში ეს თავისთავად შეიძლება გახდეს უკვე სასამართლოდან განთავისუფლების ბრალდებული სასამართლოდან განთავისუფლების საფუძვლად რისი შუამდგომლობა დააყენა ჩემმა ცოტნეს ადვოკატმა და სასამართლომ მას უარი უთხრა ახლა ძალიან როა დეტალიზირდე ხამტომა უკაცრავად რეკლამას ბარიერ ბრუნდება ტელეკომპანია კავკასიის პირდაპირ ეთერში კახა კოჟორიძე მაია ორჯონიკძე ბესიქს ისვაძე ნინო ლაპიაშვილი და ლია მუხაშარი არიან ჩვენ გადაცემის სტუმრები ცოტა ხნის წინ დააგაირკვა რომ თავდაცვის მინისტრიც იქნება ბოლო ბლოკში ჩვენი სტუმარი ხამტომა მაია გადაწყვეტინეთ ფარაუში მონათხრობი უკაცრავად დიახ თქვენ შულთან დაკავშირებით რომ მეოთხე თვე პატიმრობაში იმყოფება წინასა პატიმრობაში თქვენი შვილი კი ბატონო მე ხო აქ არ არის იმის სივრცე და საშუალება რომ მე და დაგალოთ ან შეიძლება სულაც არ დაიღალოთ არც უნდა დაიღალოთ მაგრამ ამ დეტალურად ამ მოყოლის ამ ამბის მოყოლის საშუალება არ არის მაგრამ ამიტომ ამ ეტაპზე რაც არის ყველაზე აქტუალური და აქამდე როგორ მოვედით პუნქტირებად ვიტყვი მე რასაკვირველია მაგ იმედი და წმენა რომ მოსამართლე ამ სასამართლოს მოსამართლე გამოიჩენს მაქსიმალურ ობიექტურობას როდესაც დადგება ეს ნანატრი დრო მაგრამ ჩვენი მთავარი პრობლემა ბატონებო ამ ეტაპზე არის აი ესეთი რა დავი დავანებოთ იმ დარღვევებს რომელზეც მე დავიწყება კარგი პირველი აყვანის მომენტიდან უხეშეს დარღვევები და სიცრუეები და პირველ თქვა პოლიციელების მიერ მაგრამ ახლა რა დაგგობარება გვაქვს ჩვენ ცოტნე ზის უკვე სამთვე ნახევარია ამ საქმეში არ არის იმდენი მოწმე რომელიც ითხოვდეს აი ესეთ უსაშუალო გაწელილ დროში სასამართლო პროცესს როგორც მე გავარკვიე უკვე საკუთარი გამოცდილებით სასამართლო პროცესის გაჭიანურება არ ვიცი შეგნებულად თუ შეუგნებლად სამწუხაროდ მე ეჭვი მაქვს რომ ეს ხდება შეგნებულად და ბედნიერი ვიქნები თუ გადამარწმუნებენ ამაში და გადაწმუნება შეიძლება მხოლოდ საქმით ხდება ორი გზით. პირველი გზა არის სასამართლო პროცესებს შორის დიდი ინტერვალების დანიშვნა. მე მოგახსენებთ, რომ ჩვენ ბოლო ორი ხდომა კვირაში ერთხელ ტარდებოდა და ამაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ ბოლო ორის წინა სამი ხდომა სასამართლო ჩაინიშნა ორკვირიანი ინტერვალებით. ანუ სამა პროცესმა დაიკავა თვე ნახევარი. და ეს იმ ფონზე როდესაც ჩემი შვილის საქმე უბრალოდ საქმე რომელიც ჩემი შვილი გადის ამ საქმეს თან ერთად გააერთიანდა სულ სხვა საქმე ანუ პროკურატურამ კანონი არ გძალავს ამას ორი საქმის გაერთიანებას თავისთავად გესმით მაგრამ რაც მოხდა ეს მოხდა ძალიან ეშმაკურად მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ერთ საქმეში არის ცოტნე და დანარჩენი სამი ადამიანი, 159-ის მუხლზეა და ჯგუფურ აჩაღობაზეა საუბარი, გესმით, და მეორე საქმე ეხება ერთ-ერთ იმ ოთხიდან ადამიანს. დანარჩენ სამს არანაირი შეხება ამ საქმესთან არ აქვს. ანუ ამ საქმის გაერთიანებით ხდება შემდეგი.
ეს საქმე, რომელშიც არის დაუშვათ 10 აკამდე მოწმეა და მეტი არა, აი ეს ხალხო რამდენით მოწმეც არის, რაც უფრო ბევრია მოწმე, მით უფრო დიდ დროს იკავებს, ბუნებრივია დროში, არა, მით უფრო მეტი სასამართლო პროცესი ჭირდება. ეხლა, როდესაც ამ საქმესთან შეერთებულია მექანიკურად და სასამართლო ჩაბარდა და სამწუხაროდ სასამართლო მიიღო ეს ორი საქმე, ეხლა რეალურად გამოიხატება შემდეგნაირად ეს სიტუაცია. ანუ საკუთრების ყაჩაღობის საქმეც რო დამთავრდება, მერე დაიწყება ის რაღაცა ვითომ ლეპტოპი მოპარა მამიდამის აი მეთერთმა ჯაბალომიძემ და მე ის გავძლდება იქ არის 20-18 მოწმენდია. ანუ გამოდის რომ თუ დავამატებთ იმას რომ ორი საქმეა გაერთიანებული და ამ ხელა ინტერვალებით ინიშნება სასამართლოები, ეს გაიჭირება აუცილებლად სრულ 9 თვეზე, ანუ თუ ცოტნე ზის ახლა ამ მომენტისთვის 3 ნახევარი უკვე და 5 ნახევარზე, რაც არის მაქსიმალური ვადა, იმიტომ რომ ჩვენს კანონმდებლობაში არის ეს დაპატიმრების მომენტიდან 9-ვე არ უნდა 9-ვე არის მაქსიმალური ვადა სასამართლო უნდა ჩაეტვირთოს 9-ში, მაგრამ სასამართლო კი ბატონო 9-ვიანი ვადა არსებობს, მაგრამ იცით რა არის ახლა პარადოქსული სიტუაცია, ფაქტიურად კანონის თარგმანებში უკანონობა, თუ შეიძლება ასე ტერმინი გამოვიყენო, იმიტომ რომ ფორმალურად ორი საქმის გაერთიანება არ გვალავს სასამართლო და კანონმდებლობა ფორმალურად 9-ვის დაპატიმრებიდან 9-ვის ვადაში არც ეს არ იკრძალება 9-ვიანი ვადად, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ადამიანს თან ჩემ შულს აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, მეც მაქვს ჯანმრთელობის პრობლემა, მე მაქვს გულის დაავადება, ვარ ძაღლი ცუცას ამარა დარჩენილი სახლში, არავის მე თავს არ ვაცოდებ, უბრალოდ ვამბობ როგორაც არის და ჩემ შულს აქვს ღვიძლის პრობლემა, სერიოზულად ჭირდება მიხედვა მის ჯანმრთელობას და ის იძულებულია, როდესაც საქმე, რომელიც უშუალოდ მას ეხება და იკავებს დაუშვათ მაქსიმუმ 4 თვეს, ფაქტიურად 3-4 თვის მაგივრად ის უნდა იჯდეს, რამე თუ ორი საქმე გაერთიანეს, ის უნდა იჯდეს, სანამ ეს საქმე მეორე საქმეც არ დამთავრდება. რამდენად სამართლიანია ეს, როგორ ხდება, ეს რამდენად სწორია ეს манипуляციები, როდესაც ადამიანი იკარგება, გესმით, ამ მდგომარეობაში. ანუ ერთადერთი პრობლემა გვაქვს, მოკლედ რომ შევაჯამოთ, პრობლემა დგას ჩემი შვილისა და ჩემ წინაშე. სწრაფი და ობიექტური მართსაჯულება. არსებობს ასეთი ტერმინი, სწრაფი და ობიექტური მართსაჯულება. აი ეს მართსაჯულებას როგორ გითხრათ, სასამართლო დასრულება რომ მოგენატრება ადამიანს, აი მდგომარეობაში როდესაც გაყენებენ, რომ აი სანატრებელი გოკრო დამთავრდეს ეს სასამართლო, მაგრამ სასამართლოს პირი დამთავრება არ უჩანს. იმიტომ რომ აი ეს მე ძალიან კარგად ხედა ეს სამწუხაროდ როგორც ჩანს მაინც რაღაც განკვეთილად შეგვიძლია. არ ეუშვის. რახან ესეთი კროს იმაში ვარ, მარათონულ რეჟიმში ვარ დღეს. მე ყოველგვარი იმის გარეშე ხო აღამილა ბევრი ლაპარაკი, ხოლო დეტრამეს ვიტყვი. აი ჩვენ აქ ვზივართ სერიოზული ხალხი და სერიოზული სახეები საუბრობთ სერიოზულ თემებზე. ამ დროს ჩემ Facebook ფრენდი დამავისთა გვარი WhatsApp-ს ხმელიძე. აი ხო ხედავთ, მიხვდით ხმელიძეს მიადგნენ დღეს სამართალ დამცავები და მიყავდეთ მოდულში. რატომ? ხოლო ერთადერთი რამის გამო, რომ Facebook-ზე გაბედა და დაწერა სტატუსი. თვითონ არ დაწერა. თვითონ კი არ დაწერა, დიახ. დააშიარა, ანუ გაიზიარა, ავტორიც კი არ არის. გაიზიარა სტატუსი, სადაც იყო ასეთი ინფორმაცია. შეიძლება ეს ინფორმაცია ცრუ არის, ამისთვის არსებობს ორგანოები, მაგრამ რაშუაშია სიტყვის თავისუფლება და რა მოდულში ხმელიძეს ამ სტუდიაში ხო შინაარსი იყო ასეთი, რომ ბორას სტუდიაში აიტვირთა ის ეგრეთ წოდებული ტალიბების კლიპი. რა იმარა უკაცრავად მე ის გადამოწმება უნდათ ხოლო რა ფორმით მოხდა ეს? მაგრამ ვერასი იყო. მაგაზე თემას გეტყვი. ჩვენ გვაქვს უკაცრავად და მოწმის სტატუსით წაყვანილთა ბჭალებში სამწუხარო სტატისტიკა. ჩემი ვაჟის მოწმის სტატუსი წაიყვანეს და ძალიან ბევრი წაიყვანეს მოწმის სტატუსი და იქიდან არ დაბრუნებულან. ეს ისე, არა, მაგალითი დაჭერა ერთია. არა, წაყვა, იცით რატო? იმიტომ რომ სტატუსი, იმიტომ რომ განათლება მინიმალური, მადლობა ღმერთ და უთხრა, მანახეთ მოწმეთ მიწევართო, მიწევართო, მანახეთ მოწმის უწება. აკობა თუ წება?
Да, Тогда чем мы тарались за миксеме биатерши, албат кое-что мицит из-за ужёрикидзе, его мелодия саукуниз, мелодия нахёвис, эфтерти камочинили поэти. Ман гадат суале бамде, гад и дарам дели сурати, кэзо тирак липаджиани сурати, руам пулит, тависи харжит, ман гадат суале бамде, ати тютаде дахлобит, гамосца, тависи академиури, санто меури, тависи харжит. Маграм верму асуру, амцин небишетане, цин небис магазиеши. Дэме гадат суале бишемдек, из-за гадат суале бишемдек, экспреши. Если не бишевит, а не рамбериме, это афига магазия су. Да, амистус уплевал коно, да, амистус не бишет, амистус. Да, вы регистрируете, догодца уцелевелия, микробизнес, и куя амастурме, то мне сайт, когда рамбери капшили, амистус интересы, я в коне, да, амистус, да, армекне, да, бизнес, из маграм, а уцелевели, о, если не бишевит, все, что это, а на митору, если не бишевит, амоцемули, вот идео. Амитом, мне да, регистрируете, канон из михевит, говорит листин, микробизнес, да, регистрируете. Ше гавсене, догод сунда гамехсена юридиули, ара физикури, ара бет, юридиули пири сангариши, то карубоц канону морчили, но калаке, калаке, это сшит куна. Марталия, имис мере, исетали марта, а вермо вицали меда, ац им юридиули пири сангариши, стуш ми не хедавз, ац уцири, аме гаир, иди ар гаир, лебар, аме шумы бак. Ай сарис, ану, микробизнеси тави субтеба, рогоц мемит хвест, тави субтеба, габя сахара бизбан. Ара пери, гушин адрес мови да курьери, чем там, как вам сацерили, чем мы савлели сам сахунида. Не отехал паника, не арене дзали, не шуида то, то не вициру, не вар мартали, да арапери, арапери, да сама лица армак, маграм, и си да загамеци, не, через сети микробизнес сиру, академия с гакснили, ниш на сур, гадас академизган, тави супали, а ту гадас академизган, твар, тави супали. Машин ризган мамоцме, ма интересен. Аудит, и чем мы савлели сам сахуни турме, ну и тут, а тут аудит, там и дзали, как гафициру, аудити, Арис, тоталури аудити, ахтеба бизнесис, аудити арис, шерчеви тиран. Ану, майнзе майнзе, если ги оджахши роли цеврия, да, эти вокача обазезис, халепши иде, меорес иде, и баребен, шемосавлевис арсакурши. Не комментарс, агар гават этот, но хвал не вдивал шемосавлевис арсакурши, да, гаварко, эти ра интересияк, да, ра итхеби экнеба чемтан. А если не дудам, бек топ пенис. Кожоридзе, майя орджоникидзе, бесик сисуадзе, нину лапешвида, лиму хашавриас